გამარჯობა. 16 ივლისს ჰელსინკიში ფინეთის პრეზიდენტის სასახლეში ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპისა და რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმირ პუტინის შეხვედრა გამართა. ტრამპის და ვლადიმირ პუტინის პირისპირ შეხვედრას მხოლოდ თარჯიმნები დაასწრეს. პრეზიდენტების პირისპირ საუბარმა 2 საათს გასტანა. შეხვედრის ბოლოს ამერიკის და რუსეთის პრეზიდენტებმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს, რომელსაც 1400-ზე მეტი ჟურნალისტი ესწრებოდა. ამერიკის პრეზიდენტმა გამოსვლისას განაცხადა, რომ პუტინთან საუბარი იყო პირდაპირი, ღია და შედეგიანი. მან თქვა, რომ ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის დიალოგი მნიშვნელოვანია ამერიკის, რუსეთისა და მთელი მსოფლიოსთვის. ტრამპმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ სახელმწიფოებმა, თუ კი მათ სურთ მსოფლიოში სიტუაციის გაუმჯობესება, უნდა გამოძებნონ თანამშრომლობის შესაძლებლობა. დიპლომატია და ურთიერთქმედება უკეთესია, ვიდრე კონფლიქტი და დაპირისპირება, ხოლო მოსკოვსა და ვაშინგტონ შორის დიალოგი მსოფლიოს ინტერესებს პასუხობს. ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის არასოდეს ყოფილა ამაზე უარესი, თუმცა სიტუაცია სამიტის შემდეგ კვეთრად შეიცვალა. დღევანდელი შეხვედრა ეს მხოლოდ დასაწყისია ხანგრძლივი პროცესის. ჩვენ გსურს მეგობრობა, თანამშრომლობა და მშვიდობა. ვფიქრობ, რომ მე შემიძლია ვთქვა ეს როგორც ამერიკის, ასევე რუსეთის სახელითაც, აღნიშნა ამერიკის პრეზიდენტმა. ამერიკისა და ევროპის პოლიტიკოსთა უმრავლესობამ მძაფრად გააკრიტიკა სამიტის შედეგები. ყველაზე მკაცრი კრიტიკა ტრამპმა ამერიკის პოლიტიკური ელიტისგან დაიმსახურა. ამერიკის პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები შოკირებულნი არიან იმით, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა არ დაუჭირა მხარი ამერიკის დაზვერვის სამსახურების შეფასებებს იმის შესახებ, რომ რუსეთი 2016 წლის ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში ერეოდა. ტრამპის თქმით, რუსეთის პრეზიდენტმა კატეგორიულად უარყო მოსკოვის ჩარევა არჩევნებში. შეხვედრა კრიტიკულად შეაფასა ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს ყოფილმა უფროსმა ჯონ ბრენანმა. ტელეკომპანია CNN-ის ეთერში გამოსვლისას ბრენანმა ტრამპის საქციელს ამერიკის მიმართ ღალატი დაარქვა, ხოლო ამერიკელმა სენატორმა ჯონ მაკეინმა შეხვედრას ტრაგიკული შეცდომა უწოდა. ტრამპი ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატის სპიკერმა პოლ რაიანმაც გააკრიტიკა. მან მხარდაჭერა გამოუცხადა ამერიკის სადაზვერვო სამსახურების დასკვნას იმის შესახებ, რომ რუსეთი ჩაერია 2016 წლის ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში. პოლ რაიანმა განაცხადა, რომ მზად არის რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციები განიხილოს. პრეზიდენტ ვლადიმირ პუტინთან შეხვედრა ძალიან წარმატებული იყო, მაგრამ მედია ყალბ ინფორმაციას ავრცელებს. ყალბი ახალი ამბების შემქმნელები სიგიჟეს განაგრძობენ. ასე გამოეხმაურა კრიტიკოსებს დონალდ ტრამპი ტვიტერზე. ევროპულმა გაზეთებმა კი სამიც ასეთი შეფასება მისცეს. ევროპამ დროებით ამოისუნთქა, ევროკავშირს სერიოზულად ეშინოდა, რომ ტრამპი ყირიმის და ნატოს საკითხებში დათმობებზე წავიდოდა. ეს კი არ მომხდარა. ამერიკული ისტაბლიშმენტი განსხვავებული აზრის მატარებელია. ამერიკელი პოლიტოლოგები სამიც დადებით ჭრილში განიხილავენ, რადგან სამიტზე მოხდა პრობლემების დაფიქსირება და ამ პრობლემების მოგვარების მცდელობას ჰქონდა ადგილი. ყველაზე კონკრეტული საკითხი, რაც სამიტზე განიხილეს, არის ომი სირიაში და ისრაელის უსაფრთხოება. ისრაელი მიიჩნევს, რომ ირანის შეიარაღებული ძალების ყოფნა სირიაში დიდ პრობლემას წარმოადგენს ისრაელის უსაფრთხოებისთვის. პუტინმა აღიარა, რომ ისრაელის სახელმწიფოს უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად უფრო მეტი უნდა გაკეთდეს. პრეზიდენტებმა შეხვედრისას ირანის საკითხიც განიხილეს. ტრამპი ცდილობდა დაერწმუნებინა ვლადიმირ პუტინი ირანის იზოლირების საჭიროებაში. კიდევ ერთი მსხვილი საკითხი, რაც სამიტზე განიხილეს, იყო სტრატეგიული სტაბილურობა და ბირთვული განიარაღება და ბოლოს ერთი დამაფიქრებელი რამ. სამიტს რეზოლუციის მსგავსი არაფერი მიუღია. ტრამპმა და პუტინმა შეხვედრისას არცერთ დოკუმენტს არ მოაწერეს ხელი. მე ნუგზარ რუხაძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.